როგორც კი ადამიანი თავარ მიზანს რო ღმერთი იპოვოს თავის თავში და გადაიქცეს სალოცავ სახლად, ანუ მასში იყო სულიწმინდა ღმერთი და არა ეს უნებები, როგორც კი ამას მიზნად დაისახავ, აღმოაჩენს რომ დრო არ ყოფნის კატასტროფულად და ყოველი წამი ძალიან ძვირფასი ხდება. ეს არის პროცესი, როდესაც ჩვენ ცოდნას უნდა დაეწიოს ჩვენი თავი. ეს შემდეგ მთელი ცხოვრება გაგრძელდეს, რომ სიკვდილის წინ მაინც იმ მდგომარეობაში მივიდეთ, რომ არა თუ წამი სუნთქვას კი არ ქონდეს ქრისტეს გარეთ. ბოლოს მაინც, სულ ბოლოს მაინც, სასიკვდილეს არ ეცოზე მაინც ამ მდგომარეობას მივახსოვრეთ. ასე დროს ადამიანი ცეცხლივით ხდება, ცეცხლივით. ოღონდ ცეცხლი, ისეთი ცეცხლია, რომელიც კი არ წვავს, არამედ ატყბობს და აბედნიერებს ადამიანს, იმიტომ რომ ამ ცეცხლს უძვირფასესი სახელი ჰქვია. Jesu Kristus.